იყო ორი ძმა. ერთმა ცოლი მოიყვანა და შვილიც ეყოლა. ამის შემდეგ ცალკე დასახლდა. ძმებმა თავიანთი ქონება ურად გაყვეს და ცხოვრობდნენ ბედნიერად. ჩემ ძმას ცოლშვილი ყავს, მე კი მარტო ვარ, მას მეტად სჭირდება ეს პურიო. მე ღმერთმა ცოლშვილი მომსალა, ჩემი ძმა კი მარტოა, ეს პური მას უფრო სჭირდება. კარგს ვიზამ რომ ამოგიყვანო. კი, კარგს იზამ. არ გიქენი რა მოგიყვანე. კი, კარგი ქენი. ხომ კარგი ქენი რა მოგიყვანე. უგან რატომ ჩახდი, მე ხომ ამოგიყვანე. უდიდესი სიკეთე ჩუმად კეთდება, დაყვედრებული სიკეთე კი არაფრად ღირსო.